ბათუმშის სასტუმრო ლეოგრანდში გაჩენილი ხანძრის შედეგად გარდაცვლილია 11 ადამიანი, მათ შორის 10 საქართველოს, ხოლო 1 ირანის რესპუბლიკის მოქალაქე. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაშია ნათქვამი. ბათუმში სასტუმრო ლეოგრანდში გაჩენილი ხანძრის ქრობის პროცესში და შენობაში მყოფი ადამიანების სამაშველო ოპერაციაში პირველივე წუთებიდან ყისიერად ჩაერთნეს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს, აჭარის სახანძრო სამაშველო ჯგუფები. ხანძრის სალიკვიდაციო და სამაშველო სამუშაოებში მონაწილეობდა 17 სახანძრო სამაშველო ჯგუფი, 120 მეხანძრე მაშველი. ხანძარ საწინააღმდეგო და სამაშველო ტექნიკასთან ერთად აჭარის, გურიის და სამეგრელოს რეგიონებიდან, აჭარის პოლიციის დეპარტამენტის და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის, აჭარის მთავარი სამმართველოს 200-მდე თანამშრომელი და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლები. ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებაში, შემთხვევის ადგილზე ასევე მობილიზებული იყო სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 253 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს.